მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ ეზი. ამ ვიდეოში იხილავთ თქვენ ჩემი სალაშქრო ნივთების განხილვას. დავიწყოთ. პირველი არის ესეთი ჭიქა, ძალიან ლამაზია, ტყვიასავითა, ანუ გილძივითა და ჩვეულებრივად შეგიძლიათ დალიოთ აქედან. ესეთი მაქვს ორი თუ ოთხი. აქ მარტო ორი მიდევს. თორე ისედაც მაქვს კიდე ბევრი. შემდეგი არის ესეთი ჯაყვა ჩანგლის, ცოტა ხანი ეხლა ამას გავშლი და განახებთ რები შეუძლია. ჩანგალი, კოვზი, ჩანგალი და კოვზი ცალ-ცალკე, დანა და ესეთი თავსახურის გასახსნელი. ეს ერთმანეთში ერთდება და ისე შეგიძლიათ გამოიყენოთ. ეხლა გადავიდეთ ჩემს საყვარელ სალაშქრო ნივთზე, რომელიც ძალიან მიყვარს მე. შემდეგი არის ესეთი Victorinox-ის ორიგინალი ძალიან მაგარი ჯაყვა. ეხლა განახებთ ამის შესაძლებლობებს. რაღაც ესეთი უცნაური თავსახურის გასახსნელი, დახვეულია. შემდეგ ესეთი უცნაური ხელსაწყო, შუაში ესეთი მრგვალი ამოჭრილივით აქვს და ამის დავალიანება არ ვიცი მე, ანუ რას უნდა აკეთებდეს, არ ვიცი და. შემდეგი არის ეგრეთ წოდებული ატვიორკა, ესეთი პლიუსი. კიდევ აი ესეთი, ეს არ ვიცი რა არის და კიდე აი ეს უცნაური ფორმისა არის, არც ეს არ ვიცი და ამით მოვრჩით ზედა მხარეს. ეხლა გადავიდეთ მთავარ მხარეზე. სანამ ყველაზე მთავარზე გადავიდოდეთ, აი აქ აქვს რაღაც ესეთი უცნაური ფორმის ამოსაწევი და ამას რო ამოწევ, აქ არის კბილის ჩხირი. მეორე მხარესაც ზუსტად იგივენაირად აქვს და აქ აქვს ესეთი რაღაც პინცეტივით ეკალი რო შეგესოს, ამოიღებ ამით ხელიდან. ეხლა გადავიდეთ შემდეგ მხარეზე. თავსახურის გასახსნელი. კიდევ ერთი თავსახურის გასახსნელი, ოღონდ სხვანაირი ფორმის. უმაგრესი დანა. ასევე ძალიან მაგარი ხერხი. ცოტა ამჯერად უცნაური ხერხი, არ ვიცი ეს რას აკეთებს. და გადავიდეთ ბოლოზე, რომელიც არც ერთ ჯაყვას ან იარაღს არ აქვს ეგეთი გამოსაყენებელი ნივთი, როგორიც ამას. და ეს არის მაკრატელი. ჩვეულებრივი პატარა მაკრატელია. ესე შეგიძლიათ გაამოძრაოთ და თუ გინდათ, აი მარტო აი ამ ნივთებით გადავრჩე, ანუ გადავრჩე რა, წავიდე ტყეში სალაშქრებლად შუა თებერვალში, მაშინ ეს ვიდეო ავიყვანოთ 30 ლაიქზე და მე აუცილებლად წავალ ტყეში და უფრო კარგ ვიდეოებსაც დავდებ, ჩელენჯებს და მსგავს რაღაც ვიდეოებს. ეხლა კი დაგემშვიდობებით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.